უცნობია შეირაღებული პირების მიერ მძევლების აყვანის მოტივი ოფიციალური ინფორმაციის სიმწირის გამო საზოგადოების ერთ ნაწილში მიმდინარე მოვლენების ინტერპრეტაციაც ხდება თუმცა არის ბევრი კითხვა რომელიც ლეგიტიმურია ამ დრომდე არანაირი ოფიციალური ინფორმაცია არ გაკეთებულა იმაზე თუ რა მიზანი აქვს საქართველოს ტერიტორიაზე გადმოსულ ჩრდილო კავკასიელ მებრძოლებს და რატომ იტაცებენ ხალხს ან როგორ გადმოლახეს სახელმწიფო საზღვარი შეირაღებულმა პირებმა ექსპერტები და ანალიტიკოსები ვერსიებზე საუბრობენ დღეს თავის სოციალურ საკუთარ გვერდზე კითხვები გამოაქვეყნა ადამიანის უფლებათა ცენტრის ხელმძღვანელმა უცნობია ნანუაშვილმა ამ კითხვებზე და გაჩენილ ლაჭვებზე ის თავად გვესაუბრება ახლა პირდაპირ ეთერში ბატონო უცნობია საღამომშვიდობისა საღამომშვიდობის თქვენ დღეს მიმდინარე სპეცოპერაციასთან დაკავშირებით 25-მდე კითხვა დასვით დრო ბევრი არ გვაქვს ამიტომ მოკლედ იქნებ გითხრათ რა არის ის ძირითადი კითხვები რომელიც შექმნილ სიტუაციაში ჩნდება კითხვები მართლა ძალიან ბევრია და სამწუხაროდ რაც მეტი ოფიციალური განცხადება მოისმინეთ, უფრო და უფრო მრავლდება ეს კითხვები. შეიძლება ითქვას, რომ ამჟამად უფრო მეტი კითხვა არის ვიდრე 25. ანუ ფაქტიურად მოსახლეობა კვლავ საინფორმაციო ვაკუუმში იმყოფება. რეალურად თავარი კითხვა რაც ისმის არის ის მოტივი, ხო, რა მოხდა სინამდვილეში? საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია ფაქტიურად იმკონლების შესახებ, რაც ხდება დღეს. რაც ხდებოდა წინადგმების განმავლობაში და მეორე რომ მნიშვნელოვანი რომ ვრცელდება ურთიერთ გამომრიცხვალი ურთიერთ საწინააღმდეგო ინფორმაციები რაც კიდე უფრო მეტად უწყობს ხელს ჭორების გავრცელებას და ინფორმაციის ვაკუუმის შექმნას ქვეყანაში აქ არის საუბარი იმაზე რომ უბრალოდ ჩვენ არ ვიცით როდის მოხდა ამ ადამიანების გადმოსვლა საქართველოში როგორ მოახერხეს ამ ადამიანებმა გადმოკვეთა როგორც რუსი მესაზღვრეების მიერ კონტროლირებადი ტერიტორიის ასევე ქართველი მესაზღვრეების მხრიდან კონტროლირებადი ტერიტორიის მთელი საათების განმავლობაში არის უცნობილი რომ მიმდინარეობდა დევნა, მაგრამ არ იყო ცნობილი ვისე მიმდინარეობდა კონკრეტულად ეს დევნა. ეს იყო უბრალოდ მოქალაქეები, საქართველოს მოქალაქეები, უცხოელები თუ ეს იყო უცხო პლანეტელი. ამაზე არავის არ მიეწოდებოდა ინფორმაცია. მოსახლეობა იყო ფაქტიურად ადგილობრივი მოსახლეობა იყო კვლავ საინფორმაციო ვაკუუმში და რეალურად ისინი იყვნენ მოკლებული ყოველგვარ ინფორმაციას. გარდა ამისა, რაც შემდეგ უკვე რომ ქრონოლოგიურად განვიხილოთ, რაც ხდებოდა ამ დროის განმავლობაში, ფაქტიურად მოხდა ის, რომ ურთიერთ გამომრიცხავ ინფორმაციები მოისმინეთ, როდესაც ადგილობრივი გამგებელი საუბრობს, რომ ეს მოქალაქეები, რომლებიც იყვნენ გადაცებულები ხომ დაბრუნდნენ და ისინი არიან მშვიდობიანად და იყვნენ ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ. შემდგომ ისმეთ უკურო საპირისპირო ინფორმაციას. ხედავთ რომ ეს ადამიანები ფაქტურად დღეს, მხოლოდ შუა დღის 2 საათამდე ფაქტურად იყვნენ, ეს საათების განმავლობაში იყვნენ ფაქტურად განთავისუფლებული და ისინი იმყოფებოდნენ მთელი დღის განმავლობაში დაკითხვაზე. ოჯახის წევრებს არ ქონათ შესაძლებლობა რომ მათთვის მათთან შეხვედრის და გასაუბრების შესაძლებლობა. ასევე მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ძალიან ბევრი ურთიერთ საწინააღმდეგო ინფორმაცია. წარმოუდგენელია, როდესაც მოქალაქეები, ხო თუ ესენი არიან მართლაც დივერსანტები, ისინი პირველ რიგში უნდა ითხოვდნენ, რა თქმა უნდა, და ყადამ მათ დაყარონი იარაღი როგორც ეს ხდებოდა თუნდაც 90-იანი წლების ბოლოს როდესაც ათეულობით კიდე ჩეჩენი ტოლვილი გადმოდიოდა საქართველოში მათ შორის იყო ბევრი შეიარაღებული მაგრამ ისინი იარაღს ყრიდნენ და საქართველოს თავაზობდნენ და სწხობდნენ თახმარებას სწხობდნენ თავშესაფას რა მოხდა ამ შემთხვევაში ამ მოქალაქეთან დაკავშირებით ფაქტიურად ეს უცნობია საზოგადოების გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია რომ როგორ ფიქრობ თუ ლიკვიდირებულები არიან დაჯგუფების წევრები ამ დრომდე რატომ არ ხდება იდენტიფიცირება რომელიმე მათგანის მაინც ეს საზოგადოების შექმნილ ეჭვებს გაფანტავდა ეცეთ რა არის ეჭვები უფრო და უფრო მეტია ახლა და უფრო და უფრო გაიზრდება მანამდე სანამ არ ჩატარდება დამოუკიდებელი გამოძიება და სწორედ ამას მოითხოვს საზოგადოება მას მოითხოვთ ჩვენ რომ შეიქმნას დამოუკიდებელი საზოგადოებრივი კომისია რომელიც ამ ეჭვებს გაფანტავს როდესაც 11 ადამიანი ოფიციალური მონაცემებით კვდება შეიძლება ითქვას რომ იქ რეალურად გაცილებით მეტი უნდა იყოს დაჭრილი ეს არის ყველა შეერაგებულ კონფლიქტში ყველა სპეციალური ოპერაციის დროს როდესაც რამდენიმეჯერ მეტი ადამიანი არის დაჭრილი ამ შემთხვევაში არ არის საუბარი დაჭრილებზე აქ არის საუბარი მხოლოდ 11 გარდაცვლილზე ეს ნიშნავს რომ გაცილებით მეტი ადამიანი არის დაჭრილი ან მეორე უბრალოდ ამ 11-დან რამდენიმე ადამიანი მაინც იყო დაჭრილი და შემდგომ ფაქტურად მოხდა მათი ლიკვიდაცია ასევე გარდა ამისა ქართული ხრიდან და სამართლმცავის ხრიდან არიან ასევე რამდენიმე ადამიანი გარდაცვლილი რა თქმა უნდა ეს არის ძალიან სამწუხარო როდესაც ნებისმიერი მოქალაქე და ამ შემთხვევაში სამართლდამცავი ასე უაზროდ ეწირება და ეს სპეცოპერაცია რა თქმა უნდა ჩდება ლეგიტიმური კითხვები რამდენად სწორად იყო და რამდენად კარგად იყო და პროფესიულ დონეზე მომზადებული ეს სპეცოპერაცია. ბატონო, დიდი მადლობა. კიდევ ერთი კითხვა ძალიან მოკლედ შეიძლება დრო არ აგვაქვს ბევრი. იმ შემთხვევაში თუ ჩილო კავკასიელი მებრძოლები გადმოსულები არიან საქართველოს ტერიტორიაზე, რა უნდა იყოს მათი მოტივაცია ან რა მიზეზით უნდა აეყვანათ ძევლები, რა შეიძლება მოეთხოვათ მათ? სწორედ ამიტომ არის ჩვენთვის ეს კითხვა კვლავ სერიოზულ კითხვად რჩება
არანაირი მოტივი არ იკითხება. როდესაც საუბარია იმაზე, რომ ისინი გადმოდიან საქართველოს ტერიტორიაზე, მათი მიზანი არის, რომ მათ მიიღონ რაღაც დახმარება, მათ მიიღონ თავშესაფარი ამ ქვეყნის ტერიტორიაზე. შესაბამისად, მათ მხრიდან ესეთი ძალადობრივი საქციელი, რა თქმა უნდა, არის გაუგებარი და ეს კიდევ უფრო მეტ კითხვის ნიშნებს აჩენს. მაგრამ მთავარი არის ჩემთვის ის, რომ არ არის ცნობილი, როდის მოხდა მოქალაქეების მხრიდან საზღვრის გადაკვეთა. არც არავინ ცდილობს ამაზე გასცეს პასუხი. ესენი იმყოფებოდნენ დიდი ხნის განმავლობაში საქართველოში, თუ სწორედ ამ დღეებში მოხდა მათი მხრიდან ამ საზღვრის გადაკვეთა. ეს კითხვები კვლავინდებურად არის ფაქტიურად გაუცემელი და ფაქტიურად ეს კითხვები კვლავ დღისეს რიგში დგას. დიდი მადლობა, შესაძლოა სპეცოპერაციის დასრულების შემდეგ ამ კითხვებს პასუხი გაეცეს. მადლობ. ადამიანის უფლებათა ცენტრის ხელმძღვანელი უჩან ანუაშვილი პასუხობდა მეცხრე არხის კითხვებს.